გამარჯობა. მიესალმები ჩემს მაყურებელს. მე მინდა რომ ვიყrho თქვენი ყურადღება ვაგზელებ ჩემს ვიდეო ჩარტვას. ყველა შოკია საქართველოსი. აი, მეტོ་რო ფილული გახდა სახელმწიფო მანკიერი მხარე. ძალიან რთული არის, როდესაც სახელმწიფო შიმპირა ცხოვრებაში ერევა და შोगადა და მას იყენებს მე ეს ხელისუფლების შეسانარჩუნებლად, ეს არ არის რაღაცა საკითხი. სათამოშო მე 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 ვთვლი ასე, რომ ამას ჭირდება სერიოზული რეაგირება. ეს არის ეს არის სახელმწიფოებრიობის მოშლა, ეს არის ის, რომ შენ საზინებილში ცხოვრობდეს სახელმწიფო აი შენტან შენ მაგივრად შენ გვერდზე რო იყო სახელმწიფო და გიკონტროლებდეს რა გვერდზე გადაბრუნდები აი აი ესეთი ესეთი რაღაცა არის იმით რომ უკაცრავად თქვენთან მე ახლა ისე მოვაწყოფ ამას რომ ამავიწყდა რომ არ შეგვიშალონ ხელი შემოსულმა შეტყობინებებმა აი ესემ უკვე უკვე დავასრულე აი ვაგრძელებ ხო აი ესეთი რაღაცა არის ეხლა მინდა დაઉბრუნდე ამ შინაარს ამ ფარული ჩანაწერების საოცრება ნენელა ნენელა ვერყვევი უერთესად მე თუ რამე გამაკვირვებ და არ მეგონა ნამდვილად გითხრას მაგრამ ხდება ხო ხანდახან შენს გაგგვirdები ადამიანი ხარ ესე იგი მეგონა რომ ჩახედული ვიყავი ჩემი ქვეყნის პოლიტიკურ ცხოვრებაში და კიდე იმედი მქონდა იმისი შეიძლება რომ იქებ რა რაღაცა გეშველოს იქნებ აი რაღაცა მონახოთ ძალა ერონული რო ამოვიდეთ ამ ჭაობიდან იქნებ დღეს თუ არა ხვალ მაინც ამოიღებს ვიღაცა ხმას શું მქონდა ამისგანც და სანამ საბოლოოდ არ ჩავიხედე თუ sada ვართ როგორც სკერზ სკერზე ვართ ჩასული თუ რა გჭირს ინამდვილეში და იქ რაც წერია აი არ ვიცი მე ამ დონის ტოტალური თვალთვალი და საზიზღრობა როგორ უნდა მოახდინოს ქართულმა კაცმა დღეს გაერტიანება ამ ხელაჭუჭის შემდეგ მე არ მაქვს სურვილი ახლა იქ კონკრეტულ кейსებზე ვილაპარაკო თუ ვინვის როგორ ურეკავს რა შეუვნება და რანაირად ეუბნება მაგრამ არსებობს ისეთი სახის პოლიტიკური ინფორმაცია, რომელიც წესი საქართველოსში უნდა იყოს ღია და უნდა იყოს აბსოლუტურად ყველა მიმითორო ეს მოქმედებს მერე ჩვენი ქვეყნის ბედზე და ჩვენი ქვეყნის მომავალზე პოლიტიკური კეთილსინდისიერების საკითხზე მინდა ვილაპარაკო რა. აი, მიტომ რომ ეხლა რო უყურებ მე აი თქვენ წარმოვიდგენთ რა ხდება, იცით? აქ არის მიმოწერა ამ ინფორმაციას როცა دەებენ პოლიტიკოსების შესახებ. ნო, თქვა ერთმა პოლიტიკურმა პარტიამ dagegenმა აქცია გესმით და ან და თუნდაც აი ეს კრიმინალი რაც უშიშროების სამსახურებმა ერთად განახორციელეს საპატრიარქოს წინააღმდეგ. ნიშნობა არა აქვს აი ამ ორ მიმართულებაზე ავიღოთ და ვილაპარაკოთ რა. მაგალითად ესეთი მომენტი შეხმთა, რომდესაც მამალაძე ვინც აციანიდი საქმეზე დაჭერილი, მის ძმა აპირებს პოლიტიკურ აქტიობას საპატრიარქოსთან და უნდა მისვლა და უშიშროებას არავინ არ ეყავს. ისეთი რო მივიდეს და მისი საქციელი განეიტრალოს რა როგორია რა უსამართო კაცის ხეში ზის მისი ძმა გარიდან იბრძვის და აუშიშრობას უნდა რომ дискრედიტაცია მოახდინოს თავი უნდა რომ გაიმართლოს ამ ناظرლებს ბოლომდეიციან რაშიც არის საქმე რო ეს ადამიანი ტყუილად არის დაჭერილი და უნდათ უნდათ რომ ეს პოლიტიკური ძნევა მუხტისა რომ ძმა ძმის გულისთვის იბრძვის რომ მისი სიმართლე გაათახცინონ ეხა მე არ მინდა ვიღაცამ გამიგოს სხვანაირად მე ვლაპარაკობ ამას იმ მონაცემების მიხედვით რაც ამក្ត და რაც ჩემზე წერია და გამიჯერე ხის ძირში რომ მიმიშარდია ის ის კი წერია საათებით დროით რიცხვით და ასე შემდეგ მე არ ვედავები უშიშროების სამსახურს იქ რაც წერია ჩემზე არის აბსოლუტურად აბსოლუტურად ყველაფერი არის მართალი. მე არაფრის არ მეშინია. მე მზადა ვარ გამოაქვეყნოთ ვისაც ხელში გაქვთ, რა მასალაცა გაქვთ გამოაქვეყნოთ მე მაგაზე არ ვედავები რა, იმიტომ რომ რაც წერია ჩემთან მიმართებაში ავთენტურია ბატონებო. მინდა გითხრათ რა, ის რომ მე ვერ ვიტანდი საპატრიარქოს სიჩუმეს ქვეყნისთვის მნიშვნელოვან საკითხებში, ის რომ მე მოუწოდებდი საპატრიარქოს მაღალი ერარქებს და მათ შორის პრესსამსახურის უფროს ანდრეა ჯაღმაიძეს განსაკუთრებით ხმა ამოეღო ქვეყნისთვის საჭირო ბოროტო საKITხებს, აი ესენი ყველაფერი არის დეტალურად და მოსახულ დასახულ ამაზე 100%-ს გავაგზავნებ, დაუბრუნდები ისევე ციანიდის საKITხს საKITხთან ჩატარებულ აქტიობას. راسაკეთეს უშიშროების სამსახური. ურეკავს მის კონსპირაციულ თანამშრომელს, უბრალოდ საუბარი დგება მაღალი რანგის და დაბალი რანგის უშიშროების თანამშრომელს შორის, რომ აი ეს აგენტი როყვავსო კლიჭკაა ესეთი ჩაჩუ მე არ არ ვიცი ახლა მე ხელს ვერ დავადებ. მე ხელს კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ვერ ვიტყვი ამ pseudonyms-ქვეშ ვინიმალება, მაგრამ ფაქტია, რომ ესეთი კონსპირაციული თანამშრომელი ყავს, ყავს უშიშროებას რომელიც მუშაობს საპატრიარკოზე. მიმართულია აი ამ კუთხით. და ეუბნებიან, რომ ერთმანეთში მიდის, აუ ახლაო, მიდიო მაგასო დაურეკეო და მოამზადეო, მოამზადეო, რომ მივიდესო იქო და მამალაძის ძმის საქციელი განეიტრალოს, ეგრე უძეს. ახლა დააურეკო იმიტომ ანძების მონაცემებითო საუბარი მიდის ეს ადამიანიო ა სხვაგან არიო, ანუ სხვა ადამიანებთან ერთად არისო რა და არა, არა, არ დაურეკო, იმიტომ რომ ნაშრომ დომარეობაში და სახში რომ მივავალ და მარტო რომ იქნება, მაშინ დაურეკე და გააცანი ბრძანებაურა. ანუ ბრძანებას იძლევიან ტელეფონით, პირდაპირ გეუბნებით. არ ვიცი ხა ეს აგენტი პოლიტიკური ხასიათის პერსონა თუ რა ფიგურა დაყავთ შექმნილი, მაგრამ ცხადია რა, ამ ყოლ ამ ყოლაფერს იყენებენ საკუთარი პოლიტიკური ინტერესებისთვის რა, ვიღაცა, ვიღაცის საგინებლად, სალანძღავად და дискრედიტაციისთვის. რაში არი სადამდე ვართ ჩასვრილი და პლიუს ამას კავშირი აქვს პირდაპირ საპატრიარქოსთან. უშიშროებისთან უშიშროებაზე ვამბობ. სახელმწიფო უშიშროებაზე ვლაპარაკობ რა. მაგალითად ესეთი მომენტია რა. იქ წერენ იქ წერენ ესეთ რაღაცას რომ ანდრია ჯაღმაიძეს დაურეკა რაღაცა საუკუნე 21-ის ის ყოფილი ახმზღონელი ეს ბატონი ტომარაძე რომელიც ახლა ძალიან მაგრად აქტიურობს და კაი ბიჩობს იქ და სამწუხაროდ ამ ადამიანთან გარკვეული შეხებები მეც მქონია იმიტომ რომ თავი ეროვნულად მოქონდა და კაცი მეგონა ანუ ახ არ მინდა რა 24 საათი კუჩის ფიჭივით ვიგინო ეს ეს რაღაცა ზღრამდე მე პირადად რო ვნახე ეს ყველაფერი მომაწვა ემოციამ და რაც იყო თქვი მაგრამ ახ არ ვაპირებ რა 24 საათი ახედან а менი खाली ამდენი ბავშვი მისმეს მე ამ სიამოვნებს რა თქმა უნდა და ამას მე არ არ გავაგზელებ ჩოული ცხოვრების რიტმში გინებას და мама ასე სიბილცით ამ ყველაფრის ტრანსლირებას უბრალოდ რა მითხი თქვა საუბარი დგება ესეთ რაღაცაზე რომ მე ვესაუბრეო ალექსანდრე ბრეგაძესო ანდრო ბრეგაძეზია ლაპარაკი ააუბრება ტომარაძე ჯაღმაიძეს და ესაა რა ქვია უთხარიო რომ აი ეს ყველაფერიო შეწყვიტოსო კრიტიკაო საპატრიარქოს მიმართო რომ აქტუალურ საკითხებზე რო ხმას ariiღებს საპატრიარქო და რა თქმა უნდა თქვენს მიმართაცო და ასევეო მაგრამ ახლა არ ვიციო ეს ყველაფერიო როგორ გამოვაო და ამიტომ თხოვს რანდეუს ანუ შეხვედრას თხოვ საპატრიარქოში იმას ჯაღმაიძეს რომ მას აქვს პროვოკაციული გეგმა თუ როგორ უნდა გააჩეროს ბრეგაძე და მისითამოაზრე დავით ნემსაძე და კიდე საუბარია ადვოკატ მჟავანაძეზე მჟავანაძეზე და როგორც კი გაიგებს ამას ჯაღმაიძე ჯაღმაიძე აძლევს შეხვედრას შვინ პულარ დედები ვერ მიდიან საპატრიარქოში შვები სანახავად ხალხი და ინტრიგებისთვის ის ადგილი რომელიც უნდა იყოს წმინდა და 25 მილიონი იხდის ამაში ქართული კაცი დღეს რა 25 მილიონში ამათი სუქანი უკანალები როიჭდეს კარგა ჯიპებსი ქესმის უშვებს შეხ შეხედრას ამ ტომარაძესთან და უშიშრობის თანამშრომელი წერს იქ რო გარყეულა და არა არ ვიცითო ტექნიკული საშენებოებმა ვერ გადმოსცო როდის ხდებიანო გესვით მაგრამ იქიციან რა ზიარი ლაპარაკი ამის შემდეგ ხდება რა იცი მე უნდა დავადასტურო ეს შემთხვევა როდესაც მე თავზე დამასხნენ ტომარაдзе საპატრიარქოზე მიმაგრებული აგენტი ბექა ვარდუსანიძე და მიმაგრებული აგენტი საპატრიარქოს პრესსამსაღურზე ნინული კავთარაдзе სამივე ერთად უკვე ავრცელებდა უშიშროების მომზადებულ დეზინფორმაციო მესიჯს აღო პირაძე ესე ღია სიმწეში ან ტრანსლირებდნენ ამას თუ როგორი მოძალადე და чуდი კაცი ვიყავი მე ა ეს otomarazis გეგმა რომ მოახდინ მოეხდინა ჩემი დისკრედიტაცია ბრეგაძესთან მიმართებაში ასე უნდა თქვა უნდა აღინიშნოს რომ ნინული კავტარაძემ გაავცેલા ჯორი რომ ის თურმე ბრეგაძეს უндо და სექსუალური უર્ტიერტობის დამყარება ამ ნინული კავტარაძესთან მე მე ერთ რაღაცას გეტყვით ახლა გულახდილად გეტყვით მე გამიჯნული ვარ სამდრო ბრეგაძის პოლიტიკურ აქტივობებს რა ესა მისი პოლიტიკური შეხედულებები აი იდეაში ვეთანხმები რომ ქართული მიწა არ უნდა გაიყიდოს და ის ეროვნული საზრისები რაც აქვს ეს არის ძირეული პოსტულატები ჩემი ქვეყნის კონსერვატიული მოძემულებებისთვის და მე თანაზიარი ვარ გინდა სანდრო ბრეგაძი იყოს გინდა რუინს გინდა ის იყოს როണ്ടു ეკნება ესეთი შეხედულებები, მაგრამ სანდრო ბრეგაძე ახლა ის კაცი არ არის, რომ ინული კავტარაძეს მიახლოს და უქნას, ეგ არის მარაზმი. მაგ კაცისგან უზბელის ფoucaults არ გამიგონია, მე ახლა ვიღაცას მოსტოს, ვიღაცას არ მოსტოს, ეს სხვა თემაა, მაგრამ ის ჯორი, რაც მოუფიქრეს ამ ამგენმა და დაიცხეს მისი дискредиტაცია, მე თვითონ ვიყავი ამის შემსწრე. მე თვითონ ვიყავი, ეს იყო მეორე მომენტი. მე არ ვიცი მჟავანაძეს რა გაუკეთეს, მჟავანაძეს როგორც ვიცი იჭერდნენ საერთოდ. ოჯახთან ერთად გაუჩერა პოლიციამ მანხანა და წtildeობდნენ მის დაテრორებას. ეს იყო კომპლექსური ტერორი მეორე ურტიერ ჩეთანხმების საფუძველზე, საპატრიარქოს კურუმებსა და უშიშროების სამსახურში, რომელსაც მისი აგენტებით, მისი თვალებით, ეგრეთ წოდებული თვალებით ეწეოდნენ ეტაპობრივად. თორა იქ პატიოსანი კაცი კი ვერ მივა საპატრიარქოში და სწორ პოლიტიკურ აქტივობას კი ვერ და დაgekმას. აი მაგალითად მეორე ცნობა დაწერილია ესეთი, რომ სანდრო ბრეგაძეს უნდა შეხwebdriver პატრიარქთან და აი ეს ბატონი ჯაღმაიძე გამოდის და ამბობს რომ თუ ბრეგაძე პატრიარქთან შევამეთ ამ દેობას დავტოვებ. ანუ გამოდის რომ ილია მეორე არის მარტო ჯაღმაიძის პატრიარქი. გესმით რა შეისაქმე? თუ პოლიტიკური გემოვნება შენი არ მოწონთ იმ ადამიანებს, რომლებიც პატრონტაჟს უკეთებენ და უნდა იყვნენ აბსოლუტურად დავისუფალია პოლიტიკურები. არა ამას ასე არაკეთებენ. ამას თვითონ წვდეც რამოდენიმე ადამიანი თავისი პოლიტიკური გემოვნებებით აი სამთელი უბედურება. სამაგერო სრულად ხსნილია გზა ლევან ვასაძეს პატრიარკამდე. ნებისმიერ დროს ეს როცა მას და ჭირდება, როცა მის პოლიტიკურ აქტივობებს დაჭირდება, რომ გამოიყენოს ეს იმისთვის, რომ ხალხი რელიგიური სენტიმენტები დაბადოს, იმიტომ რომ 안დრია ჯაღმაიძე მუშაობს ლევან ვასაძის დასაქმებული ყავს ლევან ვასაძის მილიონერთა სკოლაში, სადაც ერთის წვლა არის აღირებულებარი 10000 ამერიკული დოლარი და აი იქ ოფიციალურად აძლევს ქთამს ამ ჯაღმაიძეს, იმიტომ რომ საპატრიარქოს ახელი გამოიყენოს და თავის თავად ეს ბატონი ჯაღმაიძეც ოფი ციალურად არის ლევან ვასაძის პოლიტიკური აქციების მონაწილე. იქ მიდის ჯიპდან ხალს აკურტხებს, აი ესეთ რაღაცებში იღებს პულს. თქვენ ხვდებით, რამხელა უკანასკნელში მძივა არ. სად არის? მე ამათან რა უნდა ხალხო ხმერც? ამათან, ამათან რა უნდა? აი ისეთი საუბრებია დიმიტრი ლორткиფანიძეს. აა აი ამ ადამიანებს შორის ეხლა icit რა არის? ა ტითქოს და ამაზე ახლა აпараკი არღერს მაგრამ ეს არის პოლიტიკური გემოვნების საკითხი ვინ რა როგორ ანაირად როგორ საუბრობს ეს უნდა გაიგოს ქართულმა საზოგადოებამ მე ვფიქრობ ეს ჩემი ან არ უნდა დაგედოთ ეს საჯარო სივრცეში ან თუ აკეთებდით ამას ჩუმად უნდა გქონოდათ იმის უკანალი რომ ეს არ წამეკითხა მე ან მე თუ წავიკითხე ახლა მე ვეღარ გამაჭერებთ ფიცია მაგი გამორიცხულია რა იმიტომ რომ ეს არის ძალიან დიდი მასალა აუცილებლად უნდა გავაგებიო ყველას, იქ რა წერია. ეს მარაზმი წერია, კაცო. სხვა რო იყოს, აი სხვა მე მაგალითად რო არ შემხედო და ჩემი ეპიზოდები ამიმიდან, რა ქვია, ჩემი ცხოვრების ეპიზოდები ჩუფარულა დასახული ამ დოკუმენტებში, მე ვიტყოდი რომ ეს ტყვილია, იმიტომ რა დამაჯერებდა ის რომ იქ რა წერია, რომ სიმართლეა, მაგრამ ბიჭო, რო ვიცი იმ ხის ძირში რომელ საათსა და წუთში მიוაშარდეს სიტყვაზე ვამბობ ამას, აი უბრალოდ როგურ თქვა რომ ეს ტყვილია, არ არის აი როგორ როგორ თქვა რომ მე ამ ადამიანს რო დაურეკე მე ხო ის მახსოვს იქამდე მე ჩემ ტელეფონში ვაკეთებ ზარების მონიტორინგს როგორ წერია აი 2019 წლის ამ ადამიან დღის ამ ადამიან საათზე ამოვიღე სპეციალურად ჩემი აუდიო ფაილების ჩანაწერი სატელეფონო ზარების ჩანაწერ ზუსტად დამთხვა ზუსტად acts აი როგორ გითხრა იცი გადატემ სინქრონულად გადატანილი ის საუბრები რაც წერია ამას ისピროვნებები არ იგონებდნენ ვინ წერდა ამას. ვინც ამის მონიტორინგს ახდენდა, მე მინდა მადლობა მოუხადო მაგ ხალს. ვინც ამას აკეთებდა უშიშრების თანამშრომლებს, იმიტომ რომ არც არაფერი აქვს დამოტებული და არც არაფერი აქვს გამოკლებული. მე ჩემი თავის ჩახედვის იმ sarkesh-ში არ შემეშინა და არ შემწყო. თუმცა თქვენ ეთქობა გrcხვენიათ. ფალავანდიშულებს და იმას მივმართავ, იმიტომ რომ იქ რანაირ რაღაცები წერია, იცი? აი დაგეგმა ფალავანდიშულსა მორგოშიან ვასაძე მაგცია. სიტყვაზე ვამოფ, ხო? მაგრამ ფალავანდიშვილი დარჩა უკმაყოფილო, იმიტომ რომ მას უნდადა რომ ლიდერიმ ხოლმე თვითონ გამოჩენილიყო. ეს ყველაფერი წერია, იკესმით? და ამ ყველაფრის მერე, ამ ყველაფრის მერე ხალხო, ამ ყველაფრის მერე, რომელ საერთო საქმეზია, კეთებაზია საუბარი? ა მოყვანილია თანხები რომელის ემიგრაციას ძალავდნენ, мамаძაღლობდნენ, მაიმუნობდნენ, ამ ტელევიზიების გახსნalephში დებდნენ, შემდეგ როგორ მართავდნენ იქ საინფორმაციო პოლიტიკას, როგორ აშანტაჟებდნენ ხელისუფლებისას ვირ რას გამოვიდოდა და ასე შემდეგ. ყველა ფერია მოცემული. და თქვენ რა გამას უყურებთ? ცხრებივით და გჯერათ რა? აი დამდგარი ეს ტიპები, კაი ბიჭები არიან? კაი ბიჭები, კაი ნაბოზრები არიან რა. بودიში თქვენთან არ მინდოდა ამ ისტკ გეგმავს ვიღაცა ამას მესიჯებით, რა ზე უნდა წავიდეს ლაპარაკი? გააღიზიანებენ საზოგადოებას, გააღიზიანებენ საზოგადოების ემოციებს და მე რა თქმა უნდა, იმალებიან. აი ეგ არის რეალობა რა. იმიტომ რომ ესენი შეწირავენ აგერ ბიჭებს, აი ეს კუტალაძე და ისინი რო ჩააყუდეს, ისაც ოდავები ციხეში. საწოდავები ხარ რა, საერთოდ კაცი ამაყი უნდა იყოს ქვეყნისთვის რო ჩაждლები ციხეში და აი ღმერთისთვის და შენი ერისთვის და შენი შვლისთვის ხო მაგრამ რეალურად რო გადავხედოთ აი ეს ბედაურები როი ხոչებიან და ვირებს შებათ მოედანი ეს ხო ეს ხო გულსატკენია მაგისტე თავათილი ამას ხო უყურ აი ანალოგიურად ჩამი ჩააგდეს ეს ეგრესწოდებული სკრინი ბეკავარდოსანი ძე როგო რახდენს როგო რახდენს დავით კუტალაძის საცოლესთან мимоწერას ესეთი მესიჯებით ჩავარდა აქ შევხედე ამ იმაში როგორი ცუდები ვარ ჩვენ და რა თქმა უნდა კიდე აი დაჭერილ ხალხზე პირდაპირ წერია კაცო რომ ნინული კავტარაдзе ა ოპერატიულ თანამშრომელს წესო ნინული კავტარაдзе რომელიც არის დღეს საპატრიარქოშის შეგზავნილი კაი ოფაქციების კალი და ეს არატრადიციული წესით მაცხოვრებელი ვარდოსანიძე როგორ ახდენენ მორგოშიას ინფორმირებას პოლიტიკურ საქმეებში ხაში ეს პირდაპირ უწერია ოპერატიულ თანამშრომელს თავის იმაში სიაში და გაგზავნილი აქვს ერთმანეთში ეგრეთ წოდებული თანამშრომლობის აქტები, ვის როგორ სანაერად, რანაერად აქვს ხელი მოწერილი. უბრალოდ მე არ მინამ დეტალებში წავყვე. ეს მასალები უნდა გასაჯაროვდეს. უნდა აიღოს რომელიმე გამომცემელიმა და დაბეჭდოს. ჩვენ რეალობაში რა პოლიტიკური სიინდისი სიინდისიც ვცხოვრობდით ჩვენ რა. აქამდეც გქონდა ინფორმაცია, აქამდეც ვიც ვიც ვიცოდი ეს ამბები, მაგრამ ო ასე დეტალები, ხა ასე დეტალები არ ვიცოდი რა. მარაზმი რაღაც საშინელება რა. აი მაგალითად მალხაზმა ჩალიკაშ ის წინააღმდეგ თვალთვალი როგორ ხორციელდებოდა. ვისთან საერთოდ როგორ ანარე პოლიტიკური კავშირი გააკეთა და პლუს ამას მალხაზმა ჩალიკაშ მა რომ ხარი დაუჭი ც მხარი დაუჭირა იქ ციანდის თემას დაკავებული ძმა ეს ეს კი ასახულია ფაქტებში და ის რომ ერთი სამსული ევროპელი ამბობს რომ აი მაჩალიკაშვილის დაკავებას აპირებენ და ხელისუფლების ამას როგორ გააკეთებს მერე დაგგეგმოთო ეს ჩვენი იქ მისვლა და ლაპარაკი საზოგადოებასთან არ გვინდაო ამ ყოველაფერს თوارებს შევეჩხიროთ აი ესე ეს ეს ის საპატრიარკო არის იმედიც მქონდა რო განმოვიდოდა და გვიშველიდა გესმის? კაც შვილი მოუკლეს, საخي. სულ ფეხებზემ კიდია მე, ვინ რაპორტი პოლიტიკური გემოუნების პატრონია? ასე იქნებო მარადიულად გააზიარეთ ეს ვიდეო ბლოგი. ასე იქნებო მარადიულად თუ არ ჩამოყალიბდა ბოლოს და ბოლოს ქვეყანაში ის ძირეული ფასეულობები, რომლითაც საერთოდ საზოგადოება და ერმა უნდა გააგრძელოს ცხოვრება. როგორ შეიძლება, აი გეკითხებით, როგორ შეიძლება, რომ ჯერ ჩვენ სადაუმარცხდით. იცით, იცით, როგორც ერი და როგორც ხალხი, მალხაზ მაჭალიკაშვილი, ეროვნული მოძრაობის, ნაციონალური მოძრაობისა და რო მივიდა თავისი შვილის სიკვდილის გამო სწურის საძიებლად. პოლიტიკური შურისძიებლად. თورا, სიკვლის მეერად, როგორც ხდება, ეს ჩვენ თარგად ვიცით, მაგათ ტომში განსაკუთრებით. ძალიან ძიმე რაღაცა. ჩვენ საზოგადოება აღარაკა. აღარ ვარსებობ როგორც ელი და საზოგადოება დავმარცხდი მე გულახდილად ვიზახი აქეთა მე არმეciamუნა მაჩალიკაშვილი იქ რომ მივიდა მე ჩემი პოზიციები გამოვხატე ამასთან დაკავშირ შე მათ შორის რადიკალურად მაგრამ აქედან უხდი ბოდიშს იმიტომ რომ მე დავფიქრდი და მე ვარ კაცი რომელსაც მე ბოდიშის მოხდა არ მცხვენია ეგ ვაშკაცობა თუ მაგის შეიძლება მე რო ქარსდანიავს ისე მომიკლანშვილი მე როგორ მოვიქცევი მე მახალიკაშვილივით ვერ მოვიქცევი. მე რომელიმე პარტიაში მისვლोस და პოლიტიკური ბრძოლის ბრძოლას ვერ გადავწყვეტ. უნახtildeად გეუბნებით ამას. ამას ძალიან დიდი კაცობა უნდა. მე მიმიფურთხებია ეროვნული მოძრაობისთვის, ვიღაცას მაგათი მხარდამჭერი არ ვეგონა, მაგათი დედა მოვტან. ეგ არის აზარელი ძალა. მაგრამ მე მაგ ადამიანურ ტრაგედიაზე ლაპარაკი როცა არ არსებობს სახელმწიფო და უარსი კიდე საზოგადოება რო არ არსებობს. ესა თელი უბედურება. ამიტომ თითეულ ჩვენგანს გვმართებს ფიქრი ხვალინდელ დღეზე. სანამ ჩვენ ოჯახებში არ დაატრიალდება, ის უბედურება რაც სახელმწიფომ იმ კაცის ოჯახში დაატრიალა. 11 ეპიზოდში ვნახე მისი სახელი და გვარი მოხსენიებული. და მომ მაგარი მეწquina, რა თქმა უნდა მეწquina. და ეს ყველაფერი icitian ამ გულებმა, ამ ყანდურებმა, ამ გემმა ჩინდაღა, ვის ვისრაუნდა ელაპარაკო კაცო, ბიბლია არის და ბიბლიის მიხედვით უნდა მეરે რა არო შენი საწმენოების კაცია რა სიტყვაზე ვამბობ ხო? არ არის სამარიტელის ამბავი აღწელილი ბიბლიაში? როგორი უნდა გაუწოდო ხელი თუ და strconvairad ადამიანს? და არ გეუბნება უფალი როგორი უნდა იყოს შენ? იმის მაგევრად რო იქ შეტყობინებები აგზანო რო აუ ეხლა არ მივიდეთ მეરે მივიდეთ სათან ხალის უფლებს ხალის უფლება რო რეპრესიას გაატარებს. ჯერ გარარ ისტორია. ეგ არ არის ძმაო ისტორია. ძალიან, ძალიან მძიმე, მე დავინახე ჩემი თავი სარკეში და ხო მე მივხვდი, მე ვიცი როგორიც ვარ. მე არ მეშინია, გულახდილად მომ, მაგრამ იქ ისეთი ძიჩ დავინახე ჩემი ქვეყნის აჭრდილი, მორალის აჭრდილი. და მე მაგარი შემეშინდა რა, ამბოლაფрис. მაგარი შემეშინდა. არ ვიცი ხა თუ თქვენ თუ თქვენ გგონიათ, რომ მე პირადად ამ საქმის გავაჩერებ, ან ვინც ახლა უშიშრობაში ზიხართ და მისმენთ და გონიათ, რომ ამ ამ საკითხს ესე გავატარებlambda, გავატარებ და დედას გიტირებთ. ამ საქმეს მე stra zugში წამოვიღებ. მარტო ნაციონალური მოძრაობა არ არის. თქვენ რო გონიათ, ხელისუფლებას რომ იყობთ, ხავს რო ატყობთ ერთმანეთში კოაბიტირებთ და რაღაცა, არ არის ის ძალა, ვინც თქვენ პასუხს მოგთხოვთ ამ ისთვის. ისინი თუ რამის გააკეთებენ, ამას გააკეთებენ კერძო ინტერესებში. მე ამ საკითხს კონსტრასტურში წამოვიღებ და აუცილებლად, იმიტომ რომ ეს ხალხი თავიანთი პოლიტიკური ტელევიზიები დაშუქებენ მარტო იმას იმ კრეფსებიდან რაც მათთვის არის პოლიტიკურად მომგებიანი. და ერთი სიტყვა არის ნათქვამი საზოგადოებრივテრორზე, რაც ჩვენს მიმართ ხორციელდებოდა. რასაც თქვენ აკეთებდით ამხელა კრეფსია შექმნელი ნაციონალური მოძრაობა. შეიძლება იყოს 7エピソードში მოყვანილი დანარჩენი 3000 ფურცელი 3095 ფურცელი უკაცრა თუ მარმი ცოტა მეტია ცოტა ნაკლები. მიდის ლაპარაკი ეროვნულ ძალებზე. მიდის ლაპარაკი როგორ უნდა მოისფოს, მოითუშოს ეკლესია, ვინ ვისი მხარდაჭერია, ეკლესია ვისი საყვარელია და ზეს შემდეგ. აი ეს ამ თლუბედურებ აი რა ზიაქ გაკეთებული აქცენტი სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს რო ძალ ამ არ გამოიხვი ძო საქართველოში. რო რო არ მოხდეს საქართველოსი გაგვიძება ქართული საზოგადოების. აი ამაზე არის ეს ჩანაწერები. იქ არ ვიცი ვიღაცა ეპისკოპოსი ერთი მისსაყარელს იამახარაძეს უკავშირდება. აა აა ზართული სალაპარაგოა ეს ყველაფერი რა. აგინებს ხელისუფლებას და აוקე, ვიცი უგუსმენენო, მაგრამ მოდიო რა უგუსმინონო მალე უდე დაღარ ეყოლება მაგათო და ამას ყველაფერს აღნიშნავს ვიღაცა, აი ამკრები და ფიქრობს, რომ ეს ეს საწელია, გესმის? არ ვიცი, რა მორალით, რას ინდისით რანამუსით და ამდროს 메시ჯს რო უგზავნის ჟურნალისტი, პოლიტიკურ პერსონას, პოლიტიკურ პერსონას, დაკითხული არა, გუგე ამგეს დაკითხული რო აქვს ეს 메시ჯი და ჩასაფრებულები არიან იმაზე, რას უპასუხებენ და როგორ უპასუხებენ? და ანალიზისაკეთებენ ერთმანეთში. ალბეთი გაოცდი. ახლა მე არ მინდა კონკრეტულად ვილაპარაკო აქ საუბარი არის რა ზე იცი? როდესაც მე თავს დაメსხნენ. აა ესე იგი, ჩემი და ჩემი ძმის საუბარს ისვენ და სახელმწიფო უშიშროების სამსახური და იქიცოდენ ვის შეხვდი, ვის აი ამ მუდლები ყავდა აგენტები, აგენტები იყვნენ ეს მუდლებები, რომლებიც და გამოგზავнили ყავდათ ჩემთან საქმის მოსაგوارებლად. იმიტომ რომ არიან ეგრეთ წოდებული მსხეობები, მოცეკვევები, შოუმენები და ასე შემდეგ. ჟურნალისტებსი მარტო არamakლაპარაკი სხვადასხვა პროფესიის ადამიანები რომლებიც ჩართულიყავდათ აი ამ კონსპირაციულ საქმეობაში და ჩემ შემთხვევაში მულები ყავდათ გამოგამოგზავнили. და ერთმანეთს ელაპარაკება ეს უშიშროების სამშრომელო ეს ნემსაძემ შეურაცხყოფა მიაყენაო ჩვენ აგენტებსო. ხო არ შეხვდაო მათ არ ჩაგדו араფლათო და ხო ხო მე საუბარი მიდის აუდიო მოცემულობაა და წერია რომ არა იმას გეუბნებოდიო რომ ეს უკვე წემეთო რა. ანუ უშიშროებამ უშიშროების დაგმული იყო ეს ყველაფერი რა თქმა უნდა ჩემი ამბავი. და ჩემ ამბავზე ზევით კიდე რამდენის რამდენი იقავდათ ესე გაუბედურებული. მე უბრალოდ ამაჭკუით ვარ ჯობე და დღეს აქედან ლაპარაკობ ამაზე. თორემ ა машин მომიწევდა ან ვიღაცას მოუწევდა ჩემაგირვარ ლაპარაკი ციხიდან. და მე ვიქნებოდი ციხეში. როგორც ბებრი არის იქ დაჭერილი და გაუბედურებული ამას აკეთებდა ანალიტიკური დეპარტამენტი ინფორმაციას იძიებდა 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 ამ ინფორმაციას ანალიტიკური დეპარტამენტი განსაზღვრავდა ამ ინფორმაციაზე ვის ძინააღმდეგ რა უნდა ეკეთებიათ იმიტომ რომ небеისმიერი ორი კაცი ერთმანეთს რო შეხვდებოდა უკვე წერდნენ რომ ესაა საეჭო კავშირი ეს საეჭო კავშირიაო წერდნენ და ამას ამას მიაქციეთ ყურადღებაო გენიშვნებს და წერილი აქვს რა სასაულები ხდებოდა ხალხო ეგეთი მე მუშაობის სტილი არ მინახია, მე უსაფრთხოების სპეციალისტი ვარ და გეუბნებით ეგ არ არის უსაფრთხოება, ეგ არის ტუალეტის უშიშროება. რა 5 წელი ხალხო, რა 5 წელი კი არა, მინიმუმ 500 წელი უნდა მიусаჯო იმ ხალხის გوامებს, რო ზეზეულად ყარდნენ. ვინც ეგ ჩაიדינה, ჩვენი ქვეყნის ძინაა ამდენ. წერია ვინც ამ ემიგრაციაში რანაირად რო როგორ საქმიანობს ვის აქვს დავალებული მონიტორინგი ყველაფერი წერია ეს მასალები უნდა გამო გამოქვეყდეს უნდა გასაჟაჟონდეს რომელი პროკურატურა რა რა შესაძლებლობები და ვის რომელ პროკურატურას უნდა ენდო კაცი რომელმა ციანიდის თემა შეკრა ქვეყანაში ხალხო შოთაძ ნაბიჯვარ შოთაძეს უნდა დაუჯერო დედა რო ჩვენ საქმეს გამოიძიებს ჩვენ რო გვითვალთვალებდნენ და შოთაძე უნდა იყოს ის კაცი და ის ადამიანები, რომელთაც ჩვენ დაザრალებული პირები, საქმეში მე დაザრალებული ვარ. ერთხელ დაザრალებული დავარ ცნობილი, როცა თავზე დამესხეს. დამესხნენ. ორიエპიზოდი ვარ დაザრალებული. მესამე და ახლა ვარ იურიდიულად დაザრალებული, როდესაც მე თქვენ უკარონოდ მისმენდით. ეს ადვოკატები ვისაც უსმენდნენ ახევარზე მედი ਗარიგებული სუსთან, უბრალოდ აკონტროლებდნენ. რას გაბედავენ? რი სიხმის ამომღებივი არიან იქ, მივიდნენ და იჩივლონ. რისი ტრაგიაკთ ამა ეგენი თქვენ მართლა ადვოკატები გონიათ? ეგენი ამღურევენ ამწყალს, ამღურევენ, რომ ზევით წყლისპირას იტალღავონ. რომ ხალხი მოატყუონ, რომ ილუზიური ფანტომები შექმნან სამართლებრივი תאमाशების. სადა გვაქვს ჩვენ საზოგადოება? აი 3000 ფურთელში წერია რა ხდება რეალობაში ყველაფერია. სად მივდივართ თუ როგორ მივდივართ? და ჩვენ რო გადავშენდებით და ჩვენი შүүлები მოისპობიან და მაგ ქვეყანაში სხვა მოვა და ახლდება და უკვე მაგ პროცესი მიდის მერე ეს დაიდება მუზეუმში და აი იყვიან როგორი გამოსيرულები ვიყავით ქართველები რო დავკარგეთ სახელმწიფოებრიობა და დავკარგეთ ერი ეს არის რეალობა ყველა გატრუნულია ვიმე ერთი შეფასება არ მომისმენია სერიოზული ერთი შეფასება არ მომისმენია სერიოზული რომ ვინმე გამოსულიყო და რაღაცა ეთქვა. ზოგადად გაхта სიჩუმის დიდი პოლიგონი. ამას წინად ერთმა ჟურნალისტს uesaუბრა და გაოცתי რა, იმიტომ ინტერვიუ ნახე ერთ-ერთი ექსპერტის. თავისთავად ასე უძახეშ. მე ექსპერტად არ მიმაჩნია ადამიანი, ვინც ჩუმდება. უყურებს ხალხის უბედურებას და ჩუმდება. მე ის ერთი ადგილის მინცემად უფრო იმართლია. მე ვთქვი, როგორ მოხდა ეს რომ ახლა გაიღვიზა ამ ადამიანმა ამ დეინცლების შემდეგ და არაო, მის ძმაო ბანკი შეყავდა ოივანიშვიშო და დასაქმებულიო და ამიტომ იყო ჩუმათო და ახლა გამოუშვის მის ძმა და ალაპარაკდა. ვიجومე მე მითხდება. ახლა მეinquures და იცი ეს ვიზია ლაპარაკი, მაგრამ აბა როგორ ვილაპარაკოთ? როგორ უნდა ენდო ასეთი ადამიანების სიტყვას? როგორ უნდა დაუჯერო ხვალ თუ დამასაკმებენ გავჩუმდები და ზეგ თუ გამ Verantwortүүлებენ მერე კიდევ ვილაპარაკე ფასე საზოგადოებად? ქვეყნის სიყვარული ლამაზი თერმინებით ლაპარაკი კი არ არის, რაღაც ის წოდ და მანქინ გამოყენება შე רוქჭირდება. სახელმწიფო წინაშე მოვალეობის მოხდა იმაში მდგომარეობს, რომ შესაძს შენ შენ პროფესიას მოგცემ სამცხეფო გიკეთებისთვის იმის უზრუნველყოფას და შენ შენ ისრო შრომი და კეთინს ინდექსირების ზრუნავ საზოგადო�ეთილ ღებაზე ეს როგორც სამხედროს ისე უშიშროების თანამშრომელს ისე ინჟინერს ისე მენაგოს ყოველს ეხება ეს აბსოლუტურად ყოველს ეხება თქვენ რა გონიათ ეს ეს აღდებულება და მოვალეობა სამშობლოს წინაშე ეს ასე მარტივი მოსახდელია ა? იმიტომ რომ აღსდა აღარ არის სკოლაში აღარ ასწავლიან ვალდებულებებს საქართველოს სამშობლოს წინაშე აესა ამ თელეუბედურება პარტიულ აქტივებ ზე უფრო წაიყვანენ სკოლის პედაგოგებს და სკოლის მასწავლებლებს ვიდრე ექსკურსიაზე რომ ანახონ მათემატიკა და რაღა გააკეთეს ამvarphiანაში დინახიათ თქვენ დასავლეთელი ბავში აღმოსავლეთში არ არის გამყოფი და აღმოსავლეთელი ბავში დასავლეთში ვერ მიდის ენგა ამათი განათლების სისტემა ეგარი ამათი პატრიოტიზმი ისე წავა ბავში ვისენახავს იტალიას გერმანიას ჩვენი ქვეყნიდან და საბოლოოდ იგდარჭება აცხოვები რომ გასავლეთელი ბავში ცხეთაში არ იქნევა ნამყოფი უჯარმაში არ იქნევა ნამყოფი ხოლო აღმოსავლეთელი ბავში გელაჩი არ იქნევა ნამყოფი და მოცარმეთაში არ იქნევა ნამყოფი ვსიო ეს არის ერთ-ერთი პოლიტიკა ჩვენი ხალხის დეინტეგრაციისა და დაშორებისა საკუთარი ქვეყნის ისტორიისა და ღირებულებების მიმართ აი ამას ვიტყვი მე ახლა დაუბრუნდები საკითხს აი ამ დაჭერილ ხალხთან დაკავშირებით, ვინც თქვენ ციხეში გიზით უკვე ამ ფაქტთან დაკავშირებით მე ვიტყვი რომ ეგრეთ წოდებული ერონული ვინც თუს ყველა ნაძირალაა, ყველა აბსოლუტურად ნაძირალაა, ვინც ამ ფაქტის გამოቀნება ეცა და ტელევიზიებით ფული აგროვა მორგოშისა ტელევიზიებთან და სხვაებთან, ისინი იმგენ ზე მეტი ნაძირალები არიან. ესვენ ისინი ყველაფერი ასახული არის სამპატაკებში რაფულით ჩადეს იმ ტელევიზიის გაკეთებ გაკეთებებში აი არა მარტო ჩაჩუას აგიტელებს 10 დღემდე მოიღეს უკან თავი ანთის იჩუმით მე გააოცდი კაცო, მაშინ გუგუჩია მივიყვანე, მაშინ მithxes რა ტელევიზია გააკეთეს და ჩვენ რო ვილაპარაკეთ აი ამ ჩაჩიბაიასთან მიმართებაში სერიოზული პრობლემები იყო, ნუ აკეთებდა აფუჭებდა ომის მოვლენები მოყვავ მოყვებით 2008 წლის ომის მოვლენები. მეორე ეს უნდა გაგაკეთებია იმ გადაცემაში და უცებ გაგვთიშა ჩაჩუამ, იმიტომ რომ გადაწყვიტა რომ ის რასაც ჩვენ ლაპარაკობდით ას არaleph და სიმართეს და საიდან იმართებოდა ეს პროცესი? იცი, საპატრიარქოდან. საპატრიარქოს რაღაცა ტელევიზიაში გამოუཐქია აზრი ერთ-ერთ ნაბიჯვარს რომ მემსაცეები ახტენენ საპატრიარქოს საკუთრების დისკრეტაცი როგორ შეიძლება მე მოახცინო კაც საპატრიარქოს საკუთრების დისკრეტაცია ხუდელი ვარ შახურება მიმყავს არასწორად თურა მე არ მომწონს ძმაო როცა უყურებ რო ნარკომანია მეფობს ქვეყანაში მე არ მომწონს ძმაო ოდესაც აი ესეთ უბედურებას უყურებ რასაც ქვია ანტირელიგიური არაქრისტიანული არატრადიციული უბედურებები და ამაზე საპატრიარკო ბოლდოცვეთამდე დუნს აი ეხლა პედოფილიაზე გავცელ და ფაქტები ოფიციალურ პაქტები გავხსელი და დაიદોquelaფერი სახეზია სურათები თუ რას ახა ვინ რას თამაშობს არ ვიცი რა. მაგრამ იქ რაც წერია გეუბნებით, чём თავზე გეუბნებით, აიquelaფერი ნაღדיה კაცო, ვიღაცა ხო არა ვარ რა. თუ ვინმესთან დამირეკია მილაპარაკია, მითქვია გამიაზრებია, გამიკეთებიაquelaფერიიი დაწერილია. დაquelaფერი არის წერტილემ ძимиც სრული წეშმარიტება. რაღამან და მაინც ჩემზე არ დაწერეს პედოფილი არიო. სიტყვაზე გეუბნები, ეს არის შიდა მოხმარების ინფორმაცია. როცა ოპერატიული სამსახურები, პოლიტიკური სამსახურები ერკვევიან ვინ რიסי მსოდნია და რიסי გამკეთებელია. რატო არ დაწერეს? ჩემზე რო ხერი და პედოფილი ვარ რა. აი გეკითხებით რატო წერენ იმ генზე ვინც არის ეს ჭირდებათ იმისთვის ანალიტიკურ დეპარტამენტს რომ მერე შესაბამის სამსახურს გადაწენ და მოახტინონ ზეგავლენა პერსონებზე თქვათ რიბიძალისნიერი რომ გამოიყენონ მათი პოლიტიკურ პოლიტიკურ ინტერესებში აი ეგეთი დონის ინფორმაცია როგორ გამოჟონა არ მაინტერესებს ძალიან კარგია რომ გამო მოხარული ვარ ამ ფაქტით, რომ გამოშო, გამოშონავს. თუ კიდე გამოშონავს, აუცილებლად გამხადეთ მე ამ ამ დოკუმენტების მიღების ადრესატი. იმიტომ რომ უფრო მეტი ეცოდნება საზოგადოებას, იქ რა ხდება. გაცილებით მეტი, ვიდრე ეს ჟურნალისტები, ეგრეთ წოდებული ჟურნალისტები ამას ყველაფერს ტრანსლირებენ. არ ვიცი რა. აი, მაგალითად, იქ დიმიტრი ლორდキფანიძე საუბრებია საკუთარი ოჯახის წევრთან, პოლიტიკურ გეგმებზე, გესმით? აი, არვე ხა რა უნდა ვილაპარაკო ხა უკეთქულობ ამ ყველაფერს და ანუ ის რომ მიტლო თქვიან ძა მე თვით ჩვენ შეგ შეგვაგინა იმან კი მიიღო უკვე მაგისტრის პასუხი მაგრამ საერთოდ დამოკიდებულება უსაფრთხოებასთან შეგნებული არაა კიდე არც ოპოზიციაში მყოფ ადამიანებს და არც რეალურად ახა არ მინდა რა კიდე წავყე ამ ყველაფერს ძალიან მაგარი გული მტკივა რა ძალიან მაგარი გული მტკივა ახა კარგ როგითხრათ, რომ ციდი განათლება მაქვს მიღებული თქვა, მოგატყუებთ, იმიტომ რომ რა სკოლაში დამაკრდა განათლება მომა ჩემი სტრიდან იქნა სათანადო კაცმოცმული და აი ლიტერატურულ ნაწარმოებებს, ფილოსოფიურ ნაწარმოებებს, ისტორიულ ნაწარმოებს კარგად ვიცნობ სხვადასხვა ავტორების მშვენებებით. ასეთი რაღაც არ ვინახიო. ამ 3000 ფურცლიანი ავტობიოგრაფიული რომანის ავტორი არის საქართველოს ხელისუფლება, ქართული ოცნება. გესმით რა შეასაქმე? გესმით აი, nationallvi mozdroobis dros gulahhtilat getqit amas. Nationallvi mozdroobis dros me vimsaxure jarshe da jaris katsi viqavi da rom mkonoda imi shesadzereboba dgesas jarshi viiknebodi. Me umbro tavroobebs aruqvarda martali jaris katsebi. Zalian cudie e skolofe, magra nationallvi mozdroobis dros eseti dokumentebi ardafrinavda aketiket. Aketebden amaze uares. Mara dokumentebi ardafrinavda aketiket. Damijeret es arkhtebodi. ამთან არ ვიცი რა ხდება ამათ საერთოდ ესე იგი ეს ნიშნავს იმას რომ უფრო ააა შეფასებას ვერ ვაკეთებ აი ვერ ვუძებ სიტყვებს რა რასთანა გვაქვს საქმე ამათი წყალობით მე ერთი რაღაცა ვიცი ხე ხ მე ვიცი რასაც გავაკეთებ მე ვიცი, მაგრამ ჩემი პრობლემის მოგვარება, აი პრობლემა რა, აი აღიძრება საქმე, დაერკვია ამ საქმეზე გამოცხადები დაzaralebula, ამ საქმეს წავიღებს სტრასბურგში და ადრესту გუიან საქართველოს ხელისუფლებისგან მოუწევს ამაზე სერიოზული კომპენსაციის გადახდა. მაგრამ ეს პრობლემა მოაਗვარებს ჩემი ერის პრობლემას. გეკითხებით მე თქვენ. ღამის ქოთანზე ვერ დაждებოდა მოხუცი თუ გარგვლებს ბანკში ფული ედო, რომ ამდენს არწოდონ და უშიშროების სამსხურში. ამდენი შეიტანაო ერთ ეწელია, კიდე დაამატებს უზევითო. და მე მეიცოდნენ ეს კიდე როგორ თუ დაჭirdებოდთ და როგორ გაიფცხნათ და ქართული ოცნების ხელისუფლება უკეთესი არი დღეს ეროვნულ მოद्राობას ეხал ხო? აა რა არანაირად. მაგის შემდარებელიც უკვე დამნაშავეიარი. ქართულ ოცნებასთან ეროვნულ მოद्राობას რო ერთმანეთში შეادراتს. აი ეგეთი უბედურება, ეგეთი უბედურება გვჭირს. ახლა ჩემი აზრია ესეთი, რომ საქართველოს ხელისუფლებასთან ერთად აუცილებლად უნდა მოხდეს ამ საპატრიარქოს რეფორმირება რა. ა არ ვიცი ამას ვინ გააკეთებს. არ ვიცი, მე მე არ ვიცი ამას ვინ გააკეთებს. წიგ წავაყყვი ესეთ აა ესეთ იმას რა ქვია, ცნობავს რომ ეს შეო მუჯირი რომელიც უკვე თავი ამას პატრიარქი გონია. ვასაძის კლასელი თუ ვასაძე როიჩემებს მის კლასელობას როდეს მარგველაშვილის კლასელი იყო. არ ვიცი. შეწუხებულა ქალაქის ცენტში ფეშენებული ბინაში ცხოვრობით, იმიტომ რომ ღამე აწუხებს ელექტრონული მუსიკის ხმა და უთხოვია მაგალიჩინოსნებისთვის მომიგوارეო ეს პრობლემა და ვერ მოუგوارებია. დაი ეპადელიზება gaharias, ოღონ შორიდან, იმიტომ რომ პირელა-პირელა თუ არ მინდაო მისი შეწუხებაო. რომ ხალათ გარეთ მისწეს აგარა, აგარაკი. რომ კარგად წამოწეს იქ რა. აი, და 와샤ძეუბნება, აგერო კეკეთchio ჩემს ჩემს შატოს მოქმემო და იქო განისვენებო წნარათო. უკვე გასაგებია, უკვე ვიცით რომ ამ კაცშიო მუჯირს ქوئნისთვის ლოცვებში ეს პრობლემები არა აქვს. თორე შენ თუ ციგნის ეთქვა გინდა ბომბი როგორ გავარდეს ხელს ვერავინ ვერ შეგიშლის და დულოცვა გინდა ღმერთთან მოწამებრიუა დრო აღასრულო ხეზე ვერავინ ვერ შეგიშლის დემოგრაფიაზე დაგUARTQA საცხოვრებელი სახლების არარსებობამ საქართველოში ახალგაზრდა ჭულები ვერ ქორწინდებიან და ბერს მაღალ სასულიერო იერარქს, მუსიკის ხმა გააცოხებს, თურმე და მზათხარ ამისთვის პრემიერ მინისტრემ ათხოვრო, რომ უკეთეს პოზაში დაწვე. ბერები შეგაიძეთ მამიშვილო, საერთოდ დააღძიარ ძინავთ. мама ვიტალიის, აგერ პოლიციაში რო დაიბარებდნენ და ურტყამდნენ, მადლობას ეუბნებოდა, ღმერთს რო კარგად ვერ მძინავ ზო, მადლობა უფალოაზი და ასკეტური ცხოვრებისთვის. ა ეს შიო მუჭი რა შეუგნება ვასაძეს რომ არაო არ მინდაო შენთანო გadmosloა ხალხი გაიგებსო და მეო ესო თუდა დაისახება ჩვენ თემაზეო ხალხის აზრის ეშინიათ რომ ვასაძის არ დაუახლობდნენ იმას არ დაუ. ხალხი ზურგს უკან კარგად ჭამენ და სვამენ ინ ბერები და ღმერთთან ახლოს მყოფი ხალხი კი არა ვინ შემიფეხები ხარ თქვენო დედა ატირებული თქვენ საზიზღრებო თქვენ გულის ამრევებო თქვენ იქო შორენა თეთרוაშვილზე რა წერია? არ ვიცი რა. ამას როგორ ითმენთ? თქვენ უშულოების თანამშრომლებს ვეუბნები, თქვენ თქვენ განდონებო თქვენ როგორ ითმენთ? ცნობილია 25 მილიონიდან წერს უშულოების ოპერატიული თანამშრომელი. შორენა თეთרוაშვილსო შექმნილია ეგეთი ორგანიზაცია დავითიანიო. დასახელებულია ორი პირი, რომლებიც დაარს დამარსებელია ამ ორგანიზაციის, მაგრამ თავიდან ბოლომდე ორგანიზაცია იმყოფება შორენათეთროაშილის გავლენის ქვეშ. და მ ખოლოდ და მ ხოლოდ მაშინით ჩანს აქტიობებს რომ დესაც ეს შორენათეთროაშვის პირდად დაწყოს რა. და ეს 200000-ით ფინანსდება იმ 25 მილიონიდან, რომელსაც ჩვენ ამ ახვრებს ვუხდით პეროვის ნახათი მახსენდება, რა ვიცი ნანახი გაქვთ თუ არა გაკსვებული მხუდელი როზის და ო مش ვნაწილი რომ იმის ხის ფეხი რო უკეთია და ბავშვ რო მოყვებებო და ასხელი როაკთ გაწვილი და ეს ყავასვამს თუ ფაფასვამს და ასე ხელით როაჭერენ არ მიხვიდა არ შეუშვალო ნირვანაში ყო მყობს ხელი აი ესეთი მომენტები მაგსენდება ამათ ამათ შეხედოზი კარგად დავიწყებული ძველი თუ რაღაც ძველი აgera რეალობა რა رش ის ჩვენ გვქავართ აი გეკითხებით მე ეხლა გეკითხებით ბიჭო რა გინდა თქვენ ვაფშე მა ყველაფერი გაქვთ. ქართველებს აზიხართ თავზე ბოლომდე. რუსვაში აი საპატრიარქოს ეგეთი ნაციონალური მოძრაობაა რუსვაში. ქართული უცნეობაა რუსვაში. თქვენ რო სულიერად სუსტი ადამიანები ხართ, ღმერთთან დაშორებულები, ცოდვას დამონებულები, პოლიტიკური პარტიები რა რუსვაშია. მადლიერი უნდა იყოთ იმისი, თუ პოლიტიკური პარტია გახრწნილია და გებრძვით. ხმერძე მადლობას უნდა უუბნებდით რომ თავרוობის მოყარეობის წოდვაში არ ჩაგაგდოთ. და თქვენ ამ დროს რა ხდება? თქვენ ემონებით იმეშ მაქს დირკასეძებთ სახელმწიფო ხურელში რო შეძრდეთ უკანალში. რა შეიძლება მეხოტბეები იყოთ, რა შეიძლება მამაძაღლები იყოთ. ნანაკაკაბაძესთან მიმართებაში არის ეს კოცების უფლება დამწველი რო იყო ფულში როკეტები და პოლიტიკურ სტატუსებს. ნანაკაკაბაძეს აძლებენ ნაკურთხწყად ჯერ ამათი ამათი ნაკურთხი წყალი არ ვიცი მე როგორიც მინდა აი ამგენის ახლა ვიზებს ხყვები და კაკაბაძე პატლიზება რო ამაში ცოტა ესე კობახიძეს გაუقفო ხოდა გაუყავიო მაგრამ ის ხყვებს ვარ უთხრაო მაგას არ უთხრაო რომ ჩვენ მივეც მე თორა მეორე ის ხყვებს სხვა პარლამენტარებს მოგვიხდებაო ნაკურთხი წლის მიცემაო ამას წერო შროების თანამშრომელი იქესმე ის რომ თულმე ნაკურთხი წლის გაცემას კი პრობლემაა ამგენისთვის ნაკურთხი წყალი რო შველოდეს საქართველოს პარლამენტარიზმის მორალს ნაკურთხ წყალში ვაბანავებდით ქართველი ერი ყოველ დღე ამ დედა მოტკრულებს მაგრამ ნაკურთხი წყალი კი არა ქრისტე ღმერთი რო ჩამოვიდეს ზევიდან იზაღი აღარგიშველი იმ ხელასოდომგომორი გაგდ უკვე სოდომგომორი უწმინდესი ქალაკია იმ პარლამენტანში დარები დიმ იქი იმ რუსთაველის მოედანზე შეخيზნული საბჭოთა კავშირის დროსაშენებულ შენობაში რაც ხდება თქუე საზიზღრებო თქუე აზარელო ადამიანებო Orlandin ne gamsakhurdiasak natkomi zakhso zakhlis enaze unda elaparako da arviči albat albat mito zamomzdeba khandakhani isa arahumanuri sheileba itkvas tu igis utsmazuri tu is ragatsa rat chemia aghzdistvis da rat chemia ojakhistvis miugabeleia magra rar rar tulia itsit am qolapers dadge da uquroa eseti aseti twalit katso სალია რთულია თავის დროზე რუსთაველმა ვებფოსტყაოსანში ბოზ ბოზი დაარკვა და ზანგ ზანგი დაარკვა აეგეთი ფორმა იყო ურთიერთობის და თქმის ესმის და დღევანდელ სიტუაციაში ბოზის თქმარი შეურაცხყოფა და ადმინისტრაციული ჯარიმი დისჯება და ზანგის თქმარი დისკრედიტაცია და дискრიმინაცია ესმის არ ვიცი თუ ჩვენს დღევანდელ მდგომარეობას რამე ახალი სინონიმი მოეძებნე, იმისთვის რომ რეალობა შეცვალოს თუ შესაკრებთა გადაადგილებით. ჯამი ვიცით, რომ უცვლელია, მაგრამ თქვენ თუ ამ ფორმულირებით რაღაცას შეცვلت ჩვენი მდგომარეობისა, თквиთ ბატონებო. არamak მე პრეტენზია უმაღლეს მათემატიკაზე, მე გეუბნებით თქვენ ელემენტარულზე. ელემენტარულზე გელაპარაკებით. აი წერია ესეთი რაღაცა, რომ ახა უკავა დაუკავშირდა საპატრიარქოს ყofil 안დრეა 안დრეა გვარი დამავიწყდა იმისი. ნუ რა მნიშვნელობა აქვს ახლა. ესენი ყველაფერი ასახულია. შემდეგ რა განსაზღვრა უკავამ რაზე იფიქრა, როგორ იფიქრა, რა დაელაპარაკა ამას. როგორ როგორ უნდა ტოტალური მოსმენა. ტოტალური მოსმენა. ბიჭო, საშიში თქვა რა მე უკავა ამ ქუეყნისთვის და ქუეყნის საფრთხოებისთვის? თუ განსაზღვრა პოლიტიკური კავშირების შესახებ? აი გეკითხებით, საშში იყო რაღაცა ისეთი, რომ აი პრობლემა იყო ეს ყველაფერი, აი გეკითხებით, რატო უსმენდით? ერთი მიზეზი, ერთი მიზეზი დამიზაღელეთ. იმიტომ უსმენდით, უახლოეს არჩვენებს არწარმოქმნილიყო საფთხე თქვენი სისაზიზღრითვის, რო თქვენ გლობალურად დაგეკარგათ ხმები. რაღაცა ისეთი არ მომხდარიყო ბოლოს. აი, გამთები უხვედურებდა. არჩევნების კომისიის ხემსგონელებს და ამგენზრო უსმენდით და იქ რო აკომპრომატებდით და ამ телерамиრო იყო ამაზის ამაზე ლაპარაკი შორს წაგვიყვანს. მაგრამ ახლა დღეს მოდი գვეყოს. ძალიან ძიმია ეს ყველაფერი სალაპარაკოთ, მაგრამ ეტაპობრივად ასე ჩავერტვები და მოგითხრობთ თქვენ ქვეყანაში რა ხდებოდა. მანამდე სანამ პროკურატورا არ გამოვა და არ ეყოფა კაცობა, გამოგვაცხადოს აღნიშნული საქმეზე, ვინცა ვარ ჭიგით ყველა დაザრალებულები რა. ნაკლებად მე მე არ მაინტერესებს, ძმაო. მე შეიძლება, მე შეიძლება სხვა ადამიანის პირადი ცხოვრება არ მაინტერესებს, მაგრამ ჩემი მოძრის ის კეკელია, გაქანებული კოცი რო არის ის აა ერთ წუთით. мама კეკე, შალვა კეკელია. ასე რომ ლაპარაკობს, რომ ერთო ტუალეტებში ნუгада მიღებენო და მეორეო საძინებელში ნუгада მიღებენ თუ რა სადაც გინდა იქ ადამიანებო. بجო შე კაი dedim ამ მიშვილო 1500 ევროიანი იმენს რომ ფარჩებს რომ იხურავ ვითომ ਈეზოქრისტე მყავდე და პოზებში როდგები ხან ვითომ უდაბნოში რო ხარ და ხან ის მიუტევებლურის აღი. შენ ტელეფონზე ხალხი გირეკავს და თავის ახსარებას გაoverlineს. შენ კი არა ხარ მთავარი, თავარი არის ის ახსარების საიდუმლო. რომელიც თქვენ დაуშვით რა ტელეფონით და Skype-ებით და ამითი და ამითი თურმე შეიძლება. გესმით? იმას რო უსმენ, سوشიშროების თანამშრომელი და ირღვევა ახსარების საიმრო, ეს არ გეპრობლემება? არ ვიცი ძმაო, რა მორალი ცხოვრობ და რა მორალით გაქანებულ ხართ მე ახლა ყოველთვის იყო, გესმით, იქ მონადირე მხვдели და თავის დროზე ბალთაზარკოზა ცნობილი გახრწილება იყო სასულიერო სფეროში ეს თუნდაც აი გძახოთ რომ კათოლიკებში ხდება და ხო იქ კიდე არის სოფლიო ისტორიას ახსოვს დეკამერონზე მაგ ლაპარაკი თუნდაც ხო ამ გახრწილებისમાં ჩვენ ქართველებს რა გული როაც გქონია კათოლიკურ სამყაროში სექსი ეგა ეგ ყოფილია ეგ ყოფილია ეგ ყოფილია და იქ დარჩა იმიტომ რომ კათოლიკურმა ეკლესიამ თუ გაინტერესებთ ამას ვლაპარაკობ კულახtildeს გაცილებით სერიოზულად იზრუნა ხალხზე და დღემდე ზრუნავს ხალხზე, მათ შორის მათ შორის მუსულმანებზე. რო უყურებ ამ სიტუაციას, ახლა მე უცხოელი ვარ, შიმშილით მოკლებოდა ნახევარი ქართველები და უცხოელებიც, სადაც მაგათ ევროპაში ან საბუთი ან მუშაობის უფლება ისជា გააცნობილი კათოლიკურ ეკლესიას კათოლიკესთან თუნდაც სხვაგან სხვა სხვა ინსტანციებს, რელიგიურ ინსტანციებს საზოგადოებამდე მითან ის აუძილებობა იმ მატერიალური საშუალებების, რა ამას არც სვლის ღმერთის წინაშე პლუსად. და თქვენი თქვენ რა დაგემართათ? ბიჭო, 300 კაცი რო შიმშილობს იმაში, რა ქვია, სამში ბავშვ რო ყვდება წელიწადში, გაეროს მონაცემებით საქართველოსი, ალბათ უბრალოდ მეტიც ყვდება და თქვენ 25 მილიონს ჭამთ. და სახლები, სახლები რო გინდათ აირჩიოთ დაჩებად. თქვენ, თქვენ, თქვენ გელაპარაკებით, თქვენი მაძლი სად არის? თორა, კარგი, თქვენ თქვათ კათოლიკები მწვალებლები არიან თქვენ ენაზე რა. ეგრე არ არის ძმაო. რაღაცა ანაფორიის ქვეშ და ჯვრის ქვეშ თქვენ თქვენი ბნელი საქმე აკეთოთ ყანდურებო. ოხროხი ნებოდა ყანდურებო. გასა პარსები ხართ სერიოზულად? გასაパーツები ხართ, ეს მთავრობების ცოდვა არ არის. ეს არ არის იმის ცოდვა, რომ ნაციონალური მოძრაობა დანაშადამ დანაშავე თუ ქართული ოცნების თქვენ ნახართ დანაშაبيერის წინაშე. და თქვენი თქვენი ბრალია ეს, საპატრიარქოს ბრალია ეროვნულ ხელისუფლებას რომ ესროლეთ, ეს არავის არ დაიცხبيه ჯერ. ეროვნულ ხელისუფლებას რომ გაუდექით და ესროლეთ. თქვენ და აი მისмере ეს ყველაფერი თავზე და გატყდათ. ეს ცოდვები თქვენი ნაკეთებია. მე არ ვიცი. მე არ ვიცი. აკა, სანამ საუბარს და დავასრულებ იმ დოკუმენტებში ძალიან კარგად ჩანს არ ვიცი, აი როგორ არის, იცი, როგორ აი ბანდატარი და ყოფილი რა. მანდატ არის სამფუძლებები, ვინ ვისი მხარდამჭერია და ვის რამდენი მოლა ზონი და ვის რამდენი ბერი ყავს თავის состаვში რა. ეგრე ებრძვიანე პარკები ერთმანეთს. და თუ სადმე გაჩდება ხალიკერა ესენი ჩაფოს ჩასაფრებულები რომ ეს ყველაფერი პირველი აიღონ ინფორმაცია. ეს მის მე კიდევ ერთხელ ვამბობ ერთადერთი რაღაც არაც დავინახე პადიოსნე ადამიანის. აი ამ ახლა რასაც მე მეცნობი ეს არის ბასილ მკალავლიშვილის, ყველამ კარგად იცის რომ ეს კაცი ციხეში ყავდა და დაჭერილი და ყავდა, ნუ ეს იყო საპატრიარქოს პატიმარი. უკვე ამაში მე ეჩვი აღარ მეპარება. მე მეგონა რომ ეს იყო მიხეილ სააკაშვილის პატიმარი. არა ძმაო, ეს ყოფილი საპატრიარქოს პატიმარი. ულახtilde lad vitq'i amas ra. იქ წერია ესეთი რაღაცა რომ ვიღაცა არ მინდა ხა એમ კაცი სახელი და გვარი ეთქვა. უგზავნის мама ბასილს ფულს ერთ კაპიქს არიღებს უშიშროების თანამშრომლების წესს ამას მე არ ვწერ. ერთ კაპიქს არიღებს იქიდან თვითონ მისთვის მისი piracy მოხმარებისთვის ყველაფერს ახმარს ეკლეტაზრის მოპირკეთებას და ამ ხელა კაციო სანთლის გაყედული ფულით ცირედი თანხით ახსებობს მხოლოდ აი საისიალიოპა იმ მგხდლებზე რო არაფერი არ ვილაპარაკო 90-ე ვარ მილიონიან სახელებს რო ყიდულობენ ამ ეტაპზე ახალ ლაპარაკი დავასრულე. თქვენ ეგრეთ წოდებულო ეროვნულებო, აი კიდე რა მინდა რო ვთქვა, აუცილებლად რა. ეს ფალავანდიშვილი, ვასაძე, დიმიტრი ლორთქიფანიძე, ეს გამოსيرებული ეს ტომარაძე ეგენი ყავდა საპატრიარქოს ჩემორებად. რომ ვინმე ვინმე ხმას რო ამოიღებდა მათ წინამდებ, ანუ რო ეთქვათ რო აი თქვენ არაკაცებო რა საკეთეთ ხო? აი ესენი უნდა დაპირისპირებოდნენ იმ ხალხს, იმიტომ რომ ჯაღმაიძე იმხელა სიმაღლე იყო ღთიური და ნეტარება რო თვითონ ხوار დაიხრებოდა ვიღაცა ცოდვილისთვის პასუხის გასაცემად. და ამოვიდა და ეს ფალავანდიშვილი ლორთქიფანიძე და შენდობის წერილებს მოთხოვდა ხალხს და დაელაპარაკებოდა ამ გეოგრაფიული ენით. აი ამათი ფუნქცია ერონულობის არ აიყო სინამდვილეში რა. და ამაში ხებულობდნენ გლოტებს ეგრეთ წოდებულს წახალისებებს და ამაში ხებულობდნენ რაც მთავარია სახეს იძლიერებდნენ რომ ძანეკლესიურები იყვნენ და კავშირი ჰქონდათ პირდაპირ საპატრიარქო ეს იყო ერთადერთი зала ვისთანაც საპატრიარქო გამოდიოდა კავშირზე ეგრე წოდებულ ეროვნულ ძალასთან. დანარჩენტთან მიმართებაში ხდებოდა აგერ შეთანხმება და ჩვენ ოფიციალურად გავემიჯნები და სულ არ მეკიდია აგერ დიშლაზე თუ ისა რა ქვია არ გამემიჯნება? აა რა ჯანდაბა ქვია იმას? ჯაღმაიზე? ჯაღმაიზე. უნდა გამემიჯნოს, აბა რა უნდა ქნას? მე და მაგას ერთის საერთო რა გვაქვს? თუ თვითონ არ გამემიჯნება, მე თვითონ გავემიჯნები მაგას. ეს არც კაცი, არც ქრისტიანი, არც მღუდელია. კარგი დავასრულოთ ახლა შემოკარგებო ლაპარაკი და აუცილებლად მე აქეთ შემოგიერთები. თუ ამასობაში თქვენ რომილს გაგიჩნდებათ პრეტენზიები მაქედან, ვიზებზე შელაპარაკე რა, გამოხატეთ თქვენი აზრები, ყველაფერზე ლაპარაკობდით, ყველაფერს ხებოდით, ყველაზე შეგიძლიათ ხელი გაი და მე მე დაგიდებთ აქეთან იმას ვინახარ თქვენს ინამდვილეში რა მე კიდე არ მელაპარაკე თქვენზე თქვენ ვინახარ თქვენს ინამდვილეში დეტალებში საათებში რიცხვებში სად რა როგორ რანაირად გაგთ ჩაკუკული ერისა და ღმერთის წინაშე მე თქვენ მაგას გაგაცნობთ თუ თქვენ თქვენს არკეში ვერ იყურებით